შეიწყა ეს ის იატენიუკის სართავით შეიწყავს და კლიჩკოს სასწავლსაც ირწყავს პარტიულ პუნქტში რა. კი. როგორც ჩანს, ამას გაუჩნდა შეგრძნება, რომ პროსტა ჩუჩელა, ანუ მას საფრთხობელად გამოიყენა რეალურად, როგორც ჩანს, პოროშენკომ შეაშინა იაცენიუკი მიშათი. ხო. და ის გარიგებაში შემოიყვანა პარტია, ანუ პარტია აახია, ჩამოართვა პოლიტიკური ბერკეტი, ესე ვთქვათ, პარტია. და როგორც ჩანს, თანამდებობაზე ტოვებს რა, რაღაც ეგეთი გარიგება იქნება ხო ეხლა პარტია, ანუ ის პრემიერობიდან რო ხსნიდეს ხო პარტიას მაინც არ დაშლიდა ისა ხო? როგორც ჩანს, პარტია გამოართვა და პრემიერად ტოვებს, ანუ ამ ვაჭრობაში და ამ იმაში მიშათი შეაშინა როგორც ჩანს რა. მაგრამ მიშათი შეაშინა დღეს? არა, დღეს კი არა, საერთოდ კაცო, ბოლო პერიოდის განმავლობაში ხო, გუბერნატორად წაიყვანა მიშა, ეს მანევრი გააკეთა, მერე აავცერეს ბაზრები, რომ აი იაცენიუკს ანაცვლებს, რაღაც იაცენიუკი ხო რაღაცა მოქმედებია ალბათ იაცენიუკს, ხო? ხო. ალბათ იაცენიუკი დააჯიდნენ, მერე ილაპარაკეს და კი ბატონო იყავი პრემიერად, ნუ პარტია უნდა წაგართვა რა. პარტია უნდა შემერწყას, ჩემ პარტიაში უნდა შემოვიდეს და ტოვებ და რაღაცა და მიშათი ამ შემთხვევაში არ ჩანაცვლებიდა, ანუ როგორც ჩანს მიშამ ჩათვალა რომ ეს მოხდა. ხო. ეხლა დაიწყო ჩალიჩი, რომ ოდესაში რაღაცა გამოართვა, ცხადია ეხლა ოპოზიციაში გასვლას არ აპირებს უბრალოდ. ხო. იფაფხურებს, რომ იტყვის, რომ აი მე პარტიას გავაკეთებ ჩემთვის და ამის დედაც ვატირე, იმის დედაც ვატირე და მერე გამოთხოვს ამაში რაღაცას, ანუ თუნდაც პროკურორის თანამდებობას ან რაღაცას ოლქში რა. ოლქში ბერკეტები უნდა რა, მოკლედ რა. ობლასტში ამაზე გავატრაკებ ხო მიშა? ხო, მე იაცენიუკს გავუტრაკებო, მე პოროშენკოს დაველაპარაკებიო და მკაცრად ვეტყვიო, რომ არჩევ ან ის ან მაძლევ რეალურ ბერკეტებს ოდესაში, ან და ნუ გავდივარ ჩემ პარტიას ვაკეთებ. პირდაპირ ეგეთი ბაზარი მექნებაო რა. ხა ეს რითი დამთავრდება სიმართლე გითხრა წარმოდგენა არ მაქვს, სიმართლე მაინც და მაინც ჩვენ იმას დავუმთხვა გამოცდებს, ზე გამოცდები გვაქვს და. ხო. ხვა დღეს აპირებს იაცენიუკზე იმას და ხვალ უნდა ელაპარაკოს თვითონ ეს იმას თუ შეხვდა პირველს და ზე კიდე ჩვენი გამოცდაა და რავი ჩვენ არ ამოგცხონ პანღურით ხო რა მაგის დედას მოთქვა. არა პანღურს ვერ ამოგცხებენ ეხლა იქ ამერიკაც ჩართულია. არა ასხივებს ამერიკა კი ჩართულია, მაგრამ გენპროკურორი ასხივებს კაცო ამას. ხო მესმის, მაგრამ ჩართულია. არა მაგას ვერ იზავენ, მაგრამ მე მგონი რომ არასწორი კონსტრუქციაა თუ არა და ოპოზიციაში გავა. ხო, მე ვთვლი რომ ეს არ არის სწორი. მაგან უფრო უნდა თქვას, რომ რა გინდა. ანუ ჯერ მაგას აი ეგეთი ლაპარაკიც არ ქონია, ჯერ რატო ამბობს ოპოზიციას, ჯერ უთხრას რომ ძმაო არ მაძლევ რა გაკეთების საშუალებას. მივედი შემოსავლებზე, დავიწყე საბაჟო შევთანხმდით. ერთი არ ჩამოვიდა, მე თვითონ ვიჩაჯე, ჩამოვიყვანე ეს რომანოვი, ჩავარტყით ხელი ვითომ უნდა დაგვეწყო და აგერ ძმაო ვერ ვიწყებ, იმიტომ რომ არც დანიშვნა უნდათ და არც არაფრის გაკეთება უნდათ. მინდა რომ ვიღაცეები დავალკავო პროკურატურით, არ მაძლევ ამის შესაძლებლობას. მინდა რომ ეს გავაკეთო, ან უნდა ჩამოუთვალოს და. ხო. ასე არ გამოვა რა, ახლა უბრალოდ როგორ პონტში უნდა უთხრა, იცი რომ ქვეყანა ასე არ აშენდება რა. ხო, არა, ნუ ეხლა მაგას ეტყვის ალბათ ეხლა ეგ არ შეიძლება, მაგრამ შედეგს რაც მიიღებს. შედეგს. ხო, მაგრამ მაგან თუ ეგრე გავიგე, მაგრამ მაგან თუ ეგრევე უთხრა, რომ მე ოპოზიციაში წავალ მაშინ. ეგ როგორი განცხადებაა, იცი? ეხლა მე რო პოროშენკოს ადგილზე ვიყო, ვეტყოდი, რომ ოკეი, ბაზარი არ არის. ეს ძებნილი კაცი აგერ შეგიფარე მაგის დედა შეგიფარე და თანამდებობას დაგნიშნე რა, მოდი ესე ვთქვა. ხო, თანამდებობას დაგნიშნე და რა ჩემ გინდა ეხლა რა. და ეხლა ოპოზიციაში მიდიხარ? რატო? მე ხო გითხარი რომ დაგიდგები, ჩემთვისაც არ არის მარტივი ძმაო იმათთან ბრძოლა. რა, 1000 რაღაცას ვიტყვი რა. სუფთა კაცურ ამბავში. და მეორე რომ განკარგულებას გასცემს პროკურატურის მხრიდან, რომ ვინც დააფინანსებს სააკაშვილს, დედა მოუტყანეთ. ბაზარი არა. ხო? ხო, აი. ჩოტკი კონტროლზე აიყვანს და ამიტომ ოპოზიცია ალბათ არ უნდა უთხრას, უბრალოდ უნდა უთხრას, რომ უნდა, ანუ ეხლა საყვარელზე რასაც მეუბნეოდა მაგათ ერთად რაც ჰქონდათ პრეზიდენტთან შეხვედრები, გაიგე? მიშას არ ქონდა არასდროს მიმწოლი პოზიცია პოროშენკოსთან შეხვედრის დროს. მიშას ჰქონდა ლაქუცისა და დათმობითი პოზიცია. ჩვენთან ბაქიბუქობდა, იქ რეალურად ისეთი ცუციკი ტიპი იყო, გაიგე? თუ ამ იმიჯის შეცვლას აპირებს პოროშენკოსთან უშუალო ურთიერთობაში, ამ სტატუს-კვოს შეცვლას, ეს სხვა თემაა რა. ხო, ეგ ალბათ უნდა შეცვალოს რა და უთხრას, რომ ესეა რა. გამიგე და ეხა არ მინდა არანაირი ღია განხილვა, მოვიყვანე ძმაო ის ხალხი და აგერ მოვიყვან მე ჩემ ხალხს და დავჯდეთ რა და გავიაროთ ეს დედამოტყონილი რა. გაიგე? მე დაგიდებ პაკეტებს, რაც არის მისაღები და ხელია მოსაწერი, მოაწერია რა ამ ხალხს ხელი რა. ეგრე უნდა უთხრას ალბათ რა, ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში. თუმცა მაგაზეც ის ისეთი ჩათლახია, მაგაზეც მოიფიქრებს ახლა ამას ისევ საოლქო პროკურორობაზე უნდა როგორც ჩანს და ნუ ისევ ზურაზე უნდა რომ იჩალიჩოს. ზურაზე საოლქო პროკურორობაზე ჩალიჩო უნდა უთხრა და ბიჭო ხო, მაგრამ ეს საოლქო პროკურორობა არ არის ხო. ხო, მაგრამ ეს საოლქო პროკურორობა არ კი ეს ისე ამოსავალი წერტილი ამ ოდესისთვის. გასაღები სად არის? ეს კომპლექსურია. SBU-ც უნდა იყოს ალბათ პროკურატურაც და პლუს საბაჟო პორტები მისთვის რომ ფუნდის თანხა ქონდეს რომ არჩინო ეს ძალოვნები. ძალოვნებს ხო ხელფას ვერ გაუსდი შენ ადგილზე ლოკალურად ხო ცენტრალური ბიუჯეტიდან არ აქვს დაფინანსება და კანონით არის გათვალისწინებული ხელფასის ოდენობა. ამიტომ უნდა ყავდეს პრემიაზე თუ გინდა რომ სხვანაირად იმუშაოს. თუ გინდა რომ სხვანაირად იმუშაოს უნდა მისცე რა რაღაცა შენ მატერიალური ბაზა უნდა შეუქმნა. მატერიალურ ბაზას ხო საბაჟოს გარეშე ვერ უქმნი. და პორტების გარეშე ფული არა გაქვს. და ამიტომ უნდა მოქცე, უნდა აიღო სამივე გასაღები რა. SBU, პროკურატურა და ფინანსური წყაროები. და ეხლა ამდენს ერთად თუ მოივაჭრებს, კი ბაზარი არაა, მაგრამ მე რატომღაც მგონია რომ ვერაფერს ვერ მოივაჭრებს საერთოდ ვერც ერთ კომპონენტს. თუ ესე ხისრად ელაპარაკა მაგაში გეთანხმება. რა ვიცი ბიჭო, ახლა მეორე მხრივ სიმართლე გითხრა, ახლა მე პარაშენკოს ადგილზე ვეტყოდი რო ძმაო, იმედი ხო მოგეცი. კრიმინალი გაუარესდა ეს დედამოწმე, როდესაც შდახლა, რო არაფერს არ გეუბნები ახლა მართლა და მართლა ეგრე ხო არ არის? გაუარესდა კი? და მაშინ რო ვიყავი ჩასული კი, ეგრე მითხრეს, რომ სტატისტიკა გაუარესდა კრიმინალს. ხო და რა ვიცი, მაგრამ ეგ ბიჭი, მაგ ბიჭის დანიშვნა მართლა შესწორება იყო მე. ნუ ეს რაც მოხდა ეხლა ეს იაღლისში რაც მოუვიდა, როგორ რაღაცა მოხდა, იცი? არა მარტო ეგ იაღლისში ბიჭო, არ არის ეგ როგორი, ეგ ხო ეგ საყვარელიძე იმაშებოდა რომ მაგარი ტიპია. ბიჭო, აქაც ჩაკეტილი ტიპი ხო, მე არ ვიცოდი შენ რომ შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე თუ არსებობდა ეგეთი ლორთქიფანიძე, ბიჭო, გავიგე ბოლო წელს თო. ხო და რა ვიცი, აქაც ძალიან ისეთი ტიპი იყო რა, ძალიან ამაზე ატც-ზე თუ რა ნუ სპეცნაზების კურატორი იყო, არაფერი არ იყო კაცო, ინტელექტუალური შესაძლებლობები მას არა აქვს, არ გააჩნია, ბაზარი არა აქვს. ხო. ბიჭო, არ ვანოს გაუგორა მე მგონი მაგამ, მიშამ ეხა მაგრამ არა ბიჭო, გეუბნები საყვარელიძე მუთხრა, ვინ დავნიშნოთ ეხა? თვითონ მითხრა საყვარელიძემ, თვითონ ჩამოეყვანა ლორთქიფანიძე შიდში, მაგრამ პროსტა ჩვენ მაშინ ამას გამოგვივიდა, რომ შენ უნდა მან უნდა წასულიყავი რა. ყველაფერი უნდა ავიღოთ, რასაც გვაძლევენ, ყველაფერი უნდა ავიღოთ რა, გეუბნები. რა ვიცი, ჩემთვის არავის არ შემოუთავაზებია ეგ კაცო და როგორ წავიდოდი ეხა. ბიჭო, მე არც მომსვლია ახლა, მე ხა სიმართლე გითხრა, მერე მომიმასვნა რა, ხო აზი ხარ? არა, მაგას მოკლავდა მაგიზი ამ საყვარელიძეს რო დაბრიდავდა ეგრევე ეხა მაგას. არა, მაგრამ ბიჭო, არა, რატო დაბრიდავდა ახლა ეს დედამოტყული ახლა ბიჭო, არ არის ეგრე ეს ბიჭო, ხო ხედავ არა რომ ვერ შვებით და უნდა მოვედოთ ცოტა ამას რა. ხო და არა, მე რატო გეუბნები, იცი, პროსტა ეხლა იმას რო ეთქვა რომ მოდი ვიმსჯელოთ, უკვე მსჯელობაში წამოვიდოდა ხო კანდიდატურები რა, ბოლოს და ბოლოს რა. გაიგე, მაგრამ ნუ ხა ლორთქიფანიძეზე თავიდანვე რო ჩამოიყვანა, ერთხელ დათვმა კიდე ჩამოიყვანა ლორთქიფანიძე, ვიცი. უშიშროებაში გავუშვათო. ბიჭო, მაშინაც, ახლა მე მაშინაც ვუთხარი მაგასაც და ზურასაც. მე ლორთქიფანიძე მე ვუთხარი ბიჭო, ცოტა არ არის მეთქი, ახლა კაი ბიჭია, გულიანი ბიჭია, მაგრამ ის არ არის რა. რაღაცა ტვინიც უნდა მოგზდებდეს ახლა მოდი ვთქვათ ისიც რომ გიზო ლორთქიფანიძე სასაცავი ჯობია როგორ არ ჯობია კაცო. ახლა როგორ არ ჯობია გიზო კვალიფიციური ტიპია რა. ისეა როგორც ადამიანი პატარა ნეგადი არ ხდება იცი, კვალიფიციურია და შრომის მოყვარეა და ინტელექტი აქვს იმისგან განსხვავებით, რა ქვია. გია არის ჩვეულებრივი სპეცნაზელი. ხო, არა, ის არის რა. თან დღემდე რომ ახმეტ ხო, რაღაც აუცილებელი კაცია ეხლა რა, საცილო კაცია პლუს ეხლა რა. ტიპს არც ერთი მისი ლაპარაკი არ დაუდია მიშა წარმოიდგინე, თო მის აქტივობაში არ ალაპარაკებს ტიპს. ანუ ჭრის ისა რა ქვია იმ გოგოს. ბიჭო, რა უნდა ალაპარაკოს ახლა მე სადაც ვიყავი და ის რუსულად ლაპარაკობდა. მე იყო დადის და ჭრის იმას ტექსტებს რა. ხო და ბიჭო ახლა ეგ ცხადაობა ახლა ის ეტყვის რომ ახლა ვინ დანიშნებს მალოროსანი და რა მინიშნებს ვიღაცა იქ რა. ხო და არ ვიცი რა ვიცი ოლქის პროკურორობაზე იჩალიჩებს მიშა ეხლა შეეცდება რომ გამოსტყუოს და უნდა ზურას დანიშნვა მანდ. თან ისე ეს მიშაც მერყეობს ხო ეხლა წინა ჩამოსვლაზე გიზოს ზურა ხო გიზოს ლობირებდა და რაღაცნაირად როგორც ჩანს ამას ამწიფებდნენ და ეს ვერ მომწიფდა თუ რა ვიცი რა არის და არ რა მოხდა არ ვიცი, მაგრამ ეხლა ზურას იძახის რა აბლასმად. და გიზოს უნდა კითხვით, გიზოს არ ენდომება ეგ არც ერთ ვარიანტში, იმიტომ რომ ეხა არის ბედნიერი. გიზო რაღაცნაირად მაინც ერგება იმ სიტუაციას. კი, არტემასთან მშვენივრად არის. ფინანსურად კი ვერ დაულაგდა ეხლა და რაღაცა. არა, ხო შეხვდა ეხლა პრეზიდენტს, შეხვედრია წინა კვირას. პირადად შეხვედრია და იმას უთქვია, რომ მე იმას ვიზამო, მე ანუ დაგილაგებოთ რა, ვიღაცას დაუვალებია რა. ეგ მითხრა, მაგრამ რა ვიცი მე. მე დაგივალ მერე ისევ ის უარი ხო, კაცო თვითონ მითხრა, რა ვიცი. არა, თვითონ დაცვის უფროსს დაუძახაო თუ რაღაცა. ვიღაცას გამოუძახაო და თვითონ ხო, რაღაცა და. არა, გიზოს არ ენდომება მიშასთან მუშაობა, ეხა არ არის მარტივი ამბავი და ეხა არტემასთან ბუჯუნობს აქ დაბუჯუნობს თავისთვის გემრიელად. მე ანუ ალბათ არ ენდომება, მაგრამ ნუ. არ ვიცი. კვირას მანდ ვარ რა. კვირას ჩამოდივარ და გინახულებ..